Loved FM. It's 106.9 FM. Yeah. Yes. დამავიწყდა უცებრათვე იყო, თუმცა გავიხსენე უმალ, რადგან აჩიკო გულედანი შემოვიდა პირდაპირ ეთერში, უბრალოდ სტუდიაში და რამოდენიმე წუთში უკვე პირდაპირ ეთერში ერთ მნიშვნელოვან წამოწყების შესახებ დეტალურ ინფორმაციას მოგვაწყდის. ვერ ვიტყვი დიდი ხანი გჭირდებოდა თუ არა მოლაპარაკებისთვის, რადგან Tiger Lily-ს უკვე იყო საქართველოში ნამყოფია და ძალიან კარგად შეხვდა მას პუბლიკა და ანალოგიურად შემიძლია თქვა მაკარევიშსაც. კი ბატონო, Tiger Lily-ს რაც შეეხება, ეს ესეთი უფრო ცალკე მდგომი რამ არის, მინდა ორი სიტყვით თქვა, ну, ვინც არ იცის, ეს არ არის უბრალოდ კონცერტი, არ არის უბრალოდ ლაივი, ეს არის პერფორმანსი, ეს არის სპექტაკლი, ან როგორც გინდათ შეხედეთ ამ ბენს, რომელიც ფესტივალზე გამოვიდა, ну, საფესტივალო გარემოში კიდე სხვა არის, ფესტივალზე 70-მდე ბენდი იყო და მაინც გინდათ რომ დაიკარგა ხო როგორც ეს არის სუფთა საფესტივალო ბენდი, რა თქმა უნდა, ფესტივალზეც კარგია, მაგრამ მას ჭირდება ისეთი უფრო ისეთი პუბლიკა. შეიძლება შევხედოთ ბევრი მხრიდან, არა მარტო მუსიკალური მხრიდან, ბენდს, ამ ბრიტანულ ბენდს, რომელსაც თავისი მიმდინარეობა შექმნა, არ არის ეგ ბენდი ბევრი, კარგი ბენდი ბევრია და კარგი პერფორმერი, მაგრამ ესენი განსაკუთრებულები არიან. თუნდაც ინსტრუმენტები, თუნდაც მოხატულობა, ჟანროპრივადაც განსხვავებული. ჟანროპრივად, ეს არის მათი ჟანრი. ეხა სხვადასხვანაირად წოდებენ, კაბარეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არის მათი ჟანრი. მათი, ასე ვთქვათ, მუსიკა, ეს არის არა მარტო მუსიკა, ფილოსოფია არის, ეს არის ბევრი კუთხით შეიძლება დავინახოთ ეს ხალხი, რომელიც ჩვენ გავიცანით უკვე ფესტივალზე და გვინდოდა რომ წარუმედგინა მათი თავი უკვე დახურულ სივრცეში, სადაც საერთოდ სხვანაირად შეიძლება კიდე სხვანაირი მუხტი ქონდეს ამას ყველაფერს მსმენელისთვის და უკვე 8 ნოემბერს Tiger Lily იქნება თბილისში ამ სცენაზე. და კიდევ ერთხელ მინდა უთხრა ყველას, ვინც იცის ამ ბენდის შესახებ, არა უხსნიბეს მან, მაგრამ ვინც არ იცის, ეს არ არის უბრალოდ ბენდი, ეს არის რაღაც მოვლენა ჩვენთვის, ესეა და არა მარტო ჩვენთვის. ძალიან ბევრი მსმენელი ელოდება მათ, რაც შეეხება მაკარევიჩს, ანუ მისი სურვილით ხდება ჩამოსვლა თუ თქვენ დაუკავშირდით, იმიტომ რომ მე მახსოვს წინა კონცერტზე აღნიშნა კიდეც, რომ მე აუცილებლად დავბრუნდებიო და ხო, რა თქმა უნდა, სურვილი ორმხრივია, ეხლა არც მარტო ჩვენი და არც მარტო მისი, სურვილი ორმხრივია, ვაპირებდით შარშანაც ჰქონდა, მაგრამ აი წელს შევთანხმდით იმაზე, რომ ეს მოხდება უკვე დეკემბერს და ის რომ მაშინა ვრემენის შესრულდება, თქო, ცნობილი ჰიტები, ეს კიდევ სხვა მიმართულება, გასაგებია, პრო ესეთი კლასიკური მეინსტრიმული სარგი, რა ქვია, მიმართულება, რაც ჩვენ მსმენელმა იცის დიდი ხანია, მაშინა ვრემენიდან იცნობენ ანდრე მაკარევიჩს და არა მარტო მაშინა ვრემენიდან, მერე შემდეგ მას სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მიმართულებით მოღვაწეობს ეს არტისტი, როგორც პროდიუსერი, არც ტელეწამყვანი ყველანაირად, მაგრამ მნიშვნელოვანი იყო ის ფაქტი, რომ მაშინა ვრემენის ისინი შესრულდა ბევრი პროექტი, ახლა ჩვენ ეს პროექტი გვინდოდა ახალი ბენდით. და ქართულ მსმენელს, როგორც ჩანს, ქართულ მსმენელთან ეს უფრო ახლოს არის და Art FM. It's 106.9 FM. Yeah. Yes.